Когда вы отхлопнули салма, ведь именно из-за пирда пиретерши брундеба, сами дичина теме биткан вокзопт мушаобас, разгладлевс мтелис хеулис магнит орезонансули кулева, да шестат лебелия туара, ам кулевис мешеобит, парулат мингинаре дава, да бис превенция, что там тема зависа обет, что не стумрептан ирта, да ведь там шеки там скаутсет пасухи, мы минда мовицу йоисини, Николас Сайнишули, медицинис доктори, Кавказис медицинис центрис радиологиури департаментис директори, отста хуцлияни клинику ригамот стилебит, нейрохирургиули да радиологиури мимартулебит, а себе ам темазе Иса Обрекс, пирдапир етерши Мариам Кутателадзе, экими радиологи, медицинист, докторист, умреби гвердстебиан укое студияши, моги салмебит, лиди матлоба, гадат семаши монацилле обистуис. Тасацкис, минда агуништором, Кавказис медицинист центри, арис туарцтеби, иртадерти са медицино центри, садац мтелсхе узетардеба агуништоли кулева, асе я? Иртадерти арари, рамдерни мецентрши тардеба агуништоли кулева. Тумца, чуен рамдени медан. Это первый лекарь, твоин салбатес кулева данерга. Расем сахуре бадер, огурт арде бату шегудзлия, а ухснат зустат магуре балс. Кибатано, мога хсенет. Телис хеулис магниту резонансули кулева, цхаде агулис хов, сторец, рац сахел туде башия, зустат имас. Телис хеулис кулевас, цхаде айсари скринингули кулева, ану, тут армовит гентру, магалита, тауисту и низгамо клева, магниту резонансит, кцедеба, дахловит, нахевар сати, пирдапир пропорциулат, машин гамо диструм, телис хеулис гамо клева, на кцедеба, дахловит, тхутвет, тхутвет сати, эсасе арари. Телис хеулис клева, кцедеба, дахловит сат, нахевари, шеизлеба максимум ори сати, контрастули гадзлире бишем тхеваши, та исари скринингули клева, ану мизнат исахавс, Схеулис ромелиме органоши гамо вавлинот шесазло патологија ромелис жер арарис клиникурат гамо вленили. Симптоматикет. И батоно. Да, раз да. Контрастули гадзлиереба. Контрастули нивтиереба е сари специјалури препарати ромел чекуваос венаши и миса туисром укет гамо исахос сисхлзаргуеби, а се ве укет чејлеба гамо исахос шесазло симсимнури цармонакни ан сисхлзаргуани малформација. Ану гехмаребат. Ратфаунда. Диагностикаши гехмаребат. Сари дамхмаре. Ეს არ არის მავნებელი პაციენტისთვის, ну, мрауд, მოითხოვს დამატებით ინექციას და დამატებით დროს. Пациентისთვის როგორი არის ეს პროცედურა, პრაქტიკიდან გამომდინარე თუ შეგიძლიათ გითხრათ, ვინც ახლა გვიყურებს, რომ გაიგოს, რა ხდება მეორე მხარეს და რა, ასე ვთქვათ, დისკომფორტთან თუ არის რაიმე დაკავშირებული პაციენტისთვის ეს პროცედურა. Статистикурат доходит от 5% акс клаустрофобия, чрезвычайно течение дохурги сердца. Тумца медикаментори дохмаребит, чуенше гуцлия с проценты выше вам цирот доходит от 5% анде. Майнц рче бараса кулвалия гаргуули дискомфорт и мат твис винц. Первый раз икетепсам Информация их не спасет, мы рука акцента бы дохло бы эти сати, ром, вот член, два контролят, а вот следовать хорошо учитывать специальные сигналы, ром летать им чем тяжелее, то вегаршет лепскую лепить как акцента бы, скуаниш не пста, член масан, да вехмаре бит, анше васуе не пта. Арис, а с этим тяжелее, бихшири. Вот чем тяжелее, то есть родесать идти, Ама сиамовнеби, икавебен тавс, маграм... Имедия, игец, эткуар. Диах. Радше хэбам гулис магнит орезонансул кулевас, эсэц ткуэнтан тардеба туорцтеби, да, рашем тхэваши тардеба, рогориша дэгэ биякус, да, рамденет, суткват, сулкопил сурац гадзлев ткуэну кулевас. Гулис магнит орезонансул гамо кулева, Арис гулис гамо сахуис араинвазиури методи. Ромелец и многорт с магнитурой резонанси, арис майонезебели радиациискан тависупали. Твитон миси упирате сахо. Схеурдату иртвас аргулис хвас. Миси упирате соба схва гамо сахуит кулевептан шедаребит. Ари ис ром, ис абсолютно деталур информация сгуазлевс гулис кунтис структурули цлилебеби шесахе. Сашуалба сгуазлевс ро гаваркуйот арис иктуара ишемиури цлилебебис нац Бури, антибитит слилевеби, схода схонифтиреби, дагровеби, гамоцоули, патология, фибрози, да, все шемдек. Это заинтересовало. А я им говорила, слилебебсакт, гулискунчи, тависи,
გავრცელების სურათი თავისებურება, რაც ამ დაავადებების ერთმანეთისაგან გამიჯნის საშუალებას გვაძლევს. Და აუცილებლად კეთდება საკონტრასტო ნივთიერებით ესეც, იმიტომ რომ ამ განსხვავებაა კონტრასტით გაკეთებულ MRT-სა და უკონტრასტოდ გაკეთებულ შორის. ან რა შემთხვევაში რომელს ირჩევთ? Мне более цена კითხვაში მოგახსენეთ, მაგრამ გავიმეორებ. Კიდევ ერთხელ თუ შეიძლება რომ გავიმეორებ. Გამეორება ცოდნის ახლონათი საერთოდ. კონტრასტით გაკეთებული არის, როდესაც უფრო ზუსტ სისხლძარღვების გაფართოება. Კონტრასტო კვლევა, ანუ ნატიურ კვლევას ვატარებთ ყველა შემთხვევაში, კვლევა იწყება აუცილებლად ნატიური რეჟიმებით და შემდეგ კონტრასტული გაძლიერება ტარდება ექიმის შეხედულებით, რადიოლოგის შეხედულებით, ან თუ მკურნალი ექიმისგან უკვე ასე აქვს დანიშნული. კი ბატონო. ეს მიზნად ისახავს ან სიმსუნური პათოლოგიის, ონკოლოგიის, ანუ ან სისხლძარღოვანი რაიმე პათოლოგიის უკეთ გამოსახვის საშუალებას. Да, ჩვენ დასაწყისში წავღნიშნეთ, რომ ეს იქნებოდა ასევე ერთ-ერთი კითხვა, რომელსაც აუცილებლად დავსვამდით, რამდენად გეხმარება, თქვათ, მსგავსი კვლევები პრევენციაში ფარულად მიმდინარე დაავადებების. თქვენ დასაწყისში უკვე აღნიშნეთ, მახსოვს, რომ ძალიან ხშირად ის დაავადებები, რომელიც არ არის ჯერ მკვეთრად გამოხატული სიმპტომატიკით, ამ დროს ირჩევთ სწორედ აი ამ კვლევებს, მაგრამ თუ შეიძლება, რომ უფრო განვავრცოთ ეს თემა და მივაწოდოთ. Კი ბატონო, განვავრცოთ. Скринингული კვლევა სწორედ იმიტომაც არის скринингული, რომ მიზნად ისახავს კლინიკურად ჯანმრთელ პოპულაციაში, ანუ ადამიანს, რომელსაც არაფერი არ აწუხებს ამ ეტაპზე, ასეთ პოპულაციაში რაიმე ფარული პათოლოგიების გამოვლენას. ეს სხვა დროსაც ხდება, დავუშვათ, როდესაც რაიმე პათოლოგიის გამო კეთდება კვლევა, შესაძლოა ამ დროს სხვა რაიმე ფარულ და ლატენტურად მიმდინარე დაავადებასაც მივაგნოთ. Მაგრამ სკრინინგული კვლევა ეს დაავადებ ნებისმიერი სახის დაავადება შეიძლება იყოს ფარულად მიმდინარე. რა თქმა უნდა, ნებისმიერი დაავადება სანამ კლინიკურად მანიფესტირდება მიმდინარეობს ფარულად, ხომ? დიახ. ამოსავალ წერტილად თუ ავიღებთ, რომ ყველა ავადმყოფი სანამ ავად გახდება ჯანმრთელია, ეს სწორედ ასეა. ეს როგორც წესი ასეა, მით უმეტეს საქართველოში, ალბათ მართლაც სანამ რაღაც ესე მკვეთრად გამოხატულ სიმპტომს ან პრობლემას არ მივადგებით ხოლმე, არ გვიყვარს ასე ვთქვათ ექიმთან მისვლა და ეს როგორც წესი იმიტომ ხდება, რომ სკრინინგს არ ვიყენებთ პარტიას. უთულებთ ასე ვთქვათ სწორ დიაგნოსტირებას. Და რამდენ შემდეგ განმეორებით თუ კეთდება, რამდენ ხანში ერთხელ არის ვთქვათ სასურველი სკრინინგს ყველა ორგანოს ან ორგანოთა სისტემების მიხედვით აქვს სხვადასხვა რიგითობა და ვადები. დიახ. დაუშვათ მაგალითად მამოგრაფიას, მაგალითად სხვადასხვა ვადები აქვს, ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში. ხო, მთელი სხეულის სკრინინგი გარკვეული პერიოდულობით ეს არ კეთდება. დიახ. მთელი სხეულის სკრინინგი კეთდება ან ონკოლოგის რეკომენდაციით, ну, ერთხელ ან შეიძლება დაუშვათ თუ რაიმე უკვე გამოვლენილი დაავადება, მისი გავრცელების შესაძლებლად შეიძლება რამდენჯერმე, თუ რაიმე დადგენილი პერიოდულობა ამას არ აქვს. Ну, სასურველი ალბათ რო ცხოვრებაში ერთხელ ელისხეულის სკრინინგი ჩაიტაროს ყველა. Თუ არსებობს რაღაც ესეთი ასაკობრივი ზღვარი, საიდანაც არის უკვე სასურველი, რომ ადამიანმა თქვა ესეთი მსგავსი მასშტაბური გამოკვლევა მთელი სხეულის გაიკეთოს. იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი რაღაც თუ არ წამოგვთკივ და იმ კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებლადაც არ მივდივართ, არათუ თქვა აი ასეთი მასშტაბური კვლევის გასაკეთებლად, ხომ ასეა? კი ბატონო, ეს ჩვენი ყველას მინუსია. დიახ. Ну, ალბათ იგულისხმება, რომ უკვე საშუალო ასაკის იგულისხმება 40 წლის ზევით. დიახ. უკვე ყოველას რეკომენდაცია ეძლევა, რომ გარკვეული ტიპის სკრინინგის კვლევები ჩაიტაროს. კი ბატონო, ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში საუბრობდით მაგნიტორეზონანსულ კვლევაზე. ჩვენი სტუმრები იყვნენ კავკასიის მედიცინის ცენტრიდან რადიოლოგიური დეპარტამენტის დირექტორი ნიკოლოს საინიშვილი და მედიცინის დოქტორი და ასევე მარიამ ქუთათელაძე, ექიმი რადიოლოგი, მედიცინის დოქტორი. გისურვებთ ჯანმრთელობას თქვენ თავად, იმისთვის რომ შემდეგ ძალიან ბევრი გამოჯანმრთელებული პაციენტი გყავდეთ.